ավгаროში ცხოვრობ. სიბინძურაში ცხოვრობ. და განასხვავდა. ბათუმში ვიცი რომ ადგილები არის, მიყავან ხალხი ჩვენ სამყარო. მოპოვებული ბავშვი იყო იმაში ბანკაში, კიდეში დაახული იყო დასპერტული. და ძაღლებს ყველაფერს დაგუნდა ის. საშინელი სიტუაცია, იქ პატარა ბავშვები, ესე იგი ავამყოფობისთვის არც პატარები, იმიტომ ვამბობ რომ იქ დიდებსაც უჭირ ცხოვრება, მაგრამ ბავშვებს იქ მე არ ვიცი, იქ ნაცხოვრე ისა ნაცხოვრები ბავშვი საღიტო გამოდგება. იმიტომ რომ იქ ისეთი პირობებია. იქ არ არის საპირფარეშო, იქ არ არის შუქი, იქ არ არის წყალი და არის გაუსაძლისი მდგომარეობა. ჩვენთვის არ აქვს მნიშვნელობა, ოღონდ იყოს ეს ბავშვები აქ სწავლობენ სკოლებში, სიტუაცია ისა მიშვეულები არიან ბავშვები გარემოს და ეხლა სხვაგან არ ვიცი სოფლებში ვერ გადავლენ, იმიტომ რომ სკოლები უჭირთ, ბაღებში არიან ბავშვები, აქედან გამომდინარე ქალაქის ნებისმიერ არ აქვს მნიშვნელობა, ქალაქში ნებისმიერ ტერიტორიაზე. ხუთი თვეა მინისტრი დაინიშნა და ერთხელ ზუგდიდის დევნილები მას საერთოდ არ გახსენებია. ახლა ჩვენ კი შეიძლება რაღაც სამუთებით და იმით ვახსოვართ, მაგრამ მაგი ჩვენ არ შეხვედრია და აბსოლუტურად ის არ დაინტერესებულა იმით, რომ ჩვენ დევნილები ვარსებობ თუ არა სულიჭა, რა სიტუაცია ეს მას თავისი თვალით რო ენახა. ესე იგი დაპირება დაპირებებად რჩება, საქმე კი არ კეთდება. საშინელი ანტისანიტარია ბოლო-ბოლოში. ჩვენ პირველ რიგში გადასვლა იქნება ჩვენ სამყაროში. ერთხელ არ მოსულა არც მინისტრი მოსულა არც აქეთ გამოიქცა ის და ყურადღება არავის მოუქცევია და ბოლო-ბოლო ჩვენ ხალხი ვართ და ჩვენ გვინდა ყურადღების მოქცევა. აქამდე იმიტომ ვიყავით გაჩერებული, რომ არ შეგვეძლო ლაპარაკის საშუალებაც არ ქონდა. რო გვეთხოვა რამე, ან გაჭერით, ან რაღაცი დაგვემუქრებოდნენ. დღეს ჩვენ მოგვეც ამის საშუალება და ვილაპარაკოთ. და მივიღოთ შედეგი. ჩვენ სანამ არ მივიღებთ სათანადო შედეგს იმისას, რომ რასაც ჩვენ მოვითხოვთ, ეს არ არის არაკანონიერი, ეს არის კანონიერი. მოგცენ კაცო ისეთი ადგილი, სადაც ჩვენ ბავშვებს გავზრდით. შეგვეძლებოდეს ნორმალური თავშესაფარი, ყოველი ჩვენ ყველა ვართ ოჯახის კალები.